თავი მეექვსე. შაბათს მოუხდა გავლა ყანებზე და მისი მოწაფეები გლეჯდნენ თავ-თავებს, ხელით ფშმიდნენ და ჭამდნენ. ფარისეველთაგან ზოგიერთებმა უთხრეს მათ: რატომ აკეთებთ იმას, რისი გაკეთებაც შაბათს არაა ნებადართული? იესომ პასუხად უთხრა მათ: ნუ თუ არ წაგიკითხავთ, რა ქნა დავითმა, როდესაც მოშივდა მასთან მყოფებს? როგორ შევიდა ღვთის სახლში, აიღო და შეჭამა საწინაშეო პური, რომლის ჭამის ნებაც არავის ჰქონდა, გარდა მღვდლებისა, შეჭამა და მასთან მყოფთაც დაურიგა? უთხრა მათ: შაბათის ბატონიც არის კაცისძე. მეორე შაბათსაც მოუხდა მას სინაგოგაში შესვლა და ასწავლიდა მათ. იქ იყო კაცი, რომელსაც მარჯვენა ხელი გამხმარი ჰქონდა. წიგნობარნი და ფარისეველნი უთვალთვალებდნენ მას: აბა შაბათს თუ განკურნავსო, რათა დაედანაშაულებინათ იგი. მან იცოდა მათი ზრახვები და უთხრა კაცს, რომელსაც ხელი გამხმარი ჰქონდა: ადექ და გამოდი შუაში. ისიც ადგა და დადგა შუაში. იესომ უთხრა მათ: მინდა გკითხოთ თქვენ, შაბათ დღეს კეთილის კეთება შეიძლება თუ ბოროტისა? სულის ხსნა შეიძლება თუ დაღუპვა? ყველას გადახედა ირგვლივ და უთხრა მას: გაიწოდე შენი ხელი. ასეც მოიქცა და მოურჩა ხელი. ისინი კი რისხვით აღივსნენ და ურთიერთს შორის მსჯელობდნენ, რა ექნათ იესოსთვის. იმ დღეებში წავიდა იგი მთაზე სალოცავად და მთელი ღამე ღვთისადმი ლოცვაში გაატარა. დილა რომ გათენდა, მოიხმო თავისი მოწაფეები და ამოირჩია მათგან 12, რომელთაც მოციქულები უწოდა. სიმონი, რომელსაც პეტრე შეარქვა, მისი ძმა ანდრია, იაკობი და იოანე, ფილიპე და ბართლომე, მათე და თომა, იაკობ ალფესი და სიმონი, რომელსაც მოშურნე ერქვა, იუდა იაკობის ძე და იუდა ისკარიოტელი, რომელიც გამცემი გახდა. ჩავიდა მათთან ერთად და დადგა ვაკე ადგილას. იქ იყო მრავალი მისი მოწაფე და ბევრი ხალხი იუდეიდან და იერუსალიმიდან და ზღვისპირეთიდან, ტვიროსიდან და სიდონიდან, რომელნიც მოვიდნენ, რომ მისთვის მოესმინათ და თავიანთი სნეულებებისაგან განკურნებულიყვნენ. არაწმიდა სულით გატანჯულნიც და იკურნებოდნენ. მთელი ხალხი ცდილობდა შეხებოდა მას, ვინაიდან მისგან გამოდიოდა ძალა და ყველას კურნავდა. აღმართა მზერა თავის მოწაფეებზე და უთხრა: ნეტარნი ხართ გლახაკნი, ვინაიდან თქვენია ღვთის სასუფეველი. ნეტარნი ხართ, ვისაც ახლა გშიათ, ვინაიდან გაძღებით. ნეტარნი ხართ, ვინც ახლა ტირით, ვინაიდან გაიცინებთ. ნეტარნი ხართ, როცა შეგიძულებენ ადამიანები, როცა მოგიშორებენ და გაგლანძღავენ, ხოლო თქვენ სახელს განდევნიან როგორც ბოროტს კაცის ძის გამო. იხარეთ იმ დღეს და გამხიარულდით, ვინაიდან დიდია თქვენი საზღაური ცაში, ვინაიდან ასევე ექცეოდნენ წინასწარმეტყველთ მათი მამები. პირიქით, ვაი თქვენ მდიდარნო, ვინაიდან უკვე მიიღეთ თქვენი ნუგეშისცემა. ვაი თქვენ მაძღარნო, ვინაიდან მოგშივდებათ. ვაი თქვენ, ვინც ახლა იცინით, ვინაიდან იგლოვებთ და იდირებთ. ვაი თქვენ, როცა ყველა ადამიანი კარგს ილაპარაკებს თქვენზე, ასევე ექცეოდნენ ცრუ წინასწარმეტყველთ მათი მამები. ხოლო თქვენ, ვინც მისმენთ, გეტყვით: გიყვარდეთ თქვენი მტრები და სიკეთე უყავით თქვენს მოძულეებს. აკურთხებდეთ თქვენს მაწყევრებს და ლოცულობდეთ თქვენსავე შეურაცხმყოფელთათვის. ვინც ლოყაში გაგარტყავს, მეორეც მიუშვირე. ვინც სამოსელი წაგართვავს, მოსასხამსაც ნუ დაუჯერ. ყველას, ვინც გთხოვოს, მიეცი და ვინც წაგართვას, უკან უღარ მოსთხოვ. როგორც თქვენ გინდათ, რომ მოგექცნენ ადამიანები, თქვენც ისევე მოექეცით მათ. თუ თქვენი მოყვარულნი გეყვარებათ, თქვენთვის რა მადლია, ვინაიდან ცოდვილთაც უყვართ თავიანთი მოყვარულნი. თუ სიკეთეს უზამთ თქვენს კეთილის მყოფელთ, თქვენთვის რა მადლია, ცოდვილნიც ხომ ასე აკეთებენ. თუ სესხს აძლევთ იმას, ვისი იმედიც გაქვთ, რომ უკან დაგიბრუნებთ, ეს რაღა მადლია, ვინაიდან ცოდვილნიც ასესხებენ ცოდვილთ, რომ დაიბრუნონ. ხოლო თქვენ გიყვარდეთ თქვენი მტრები, სიკეთე უყავით და ასესხეთ და ნუ არაფერს მოელით და დიდი იქნება თქვენი საზღაური. იქნებით უზენაესის ძენი, ვინაიდან იგი კეთილია უმადურთა და ბოროტთა მიმართაც. იყავით გულმოწყალენი, ისევე როგორც თქვენი მამაა გულმოწყალე. ნუ განიკითხავთ და არ განიკითხებით. მსჯავრს ნუ დასდებთ და არ დაგედებათ მსჯავრი. მიუტევეთ და მოგეტევებათ. მიეცით და თქვენც მოგეცემათ. კარგი საწყაო, დატკეპნილი, გატენილი და პირთამდე სავსე, მოგეცემათ თქვენსავე კალთაში, რადგან რომელი საწყაოთიც მიუწყავთ, იმითივე მოგეწყებათ. იგავიც უთხრა მათ: განა შეუძლია ბრმას ბრმის მეგზურობა? განა ორივენი ორმოში არ ჩაცვივდებიან? მოწაფე მასწავლებელზე მეტი არ არის, ხოლო ყველა, ვინც გაასრულებს, ისეთივე იქნება, როგორც მისი მასწავლებელი. რად უყურებ ბეწვს შენი ძმის თვალში, საკუთარ თვალში კი დილეს არ აგრძნობ? ან და როგორ შეგიძლია უთხრა შენს ძმას: ძმაო, მიმიშვი ამოგიღო თვალიდან ბეწვიო, საკუთარ თვალში კი დილეს ვერ ხედავ? თვალთმაქცო, ჯერ შენი თვალიდან ამოიღე დილე და მერე დაინახავ, თუ როგორ უნდა ამოუღო შენს ძმას თვალიდან ბეწვი. არ არსებობს კარგი ხე, რომელმაც ცუდი ნაყოფი გამოიღოს. არც ცუდი ხე, რომელმაც კარგი ნაყოფი გამოიღოს. ვინაიდან ყოველი ხე თავისი ნაყოფით შეიცნობა. ნარეკლიდან ხომ ვერ მოკრეფენ ლეღვს და არც მაყლოვანზე იკრიფება ყურძენი. კეთილი კაცი თავისი გულის კეთილი საუნჯიდან სიკეთეს გამოიღებს. ბოროტი კაცი კი ბოროტისგან ბოროტს გამოიღებს. ვინაიდან გულის სავსებისაგან მეტყველებს მისი პირი. რატომ იწოდებთ უფალო, უფალო და იმას კი არ აკეთებთ, რასაც გეუბნებით? ყველა, ვინც ჩემთან მოდის, ჩემს სიტყვებს ისმენს და მათ ასრულებს. გიჩვენებთ, ვისაც აკავს. იგი გავს სახლის მშენებელ კაცს, რომელმაც მოთხარა, ჩააღრმავა და კლდეზე დადო საძირკველი. წყალდიდობისას მდინარე ეკვეთა იმ სახლს და ძვრა ვერ უყო, ვინაიდან კარგად იყო ნაშენი. ხოლო ვინც ისმენს და არ ასრულებს, იგი გავს კაცს, რომელმაც სახლი ააშენა მიწაზე უსაძირკლო და როცა მდინარე ეკვეთა, უმალ დაინგრა და ძალზე დიდი იყო იმ სახლის დანგრევა.